ლექსი არენაზე მსოფლიო ვარსკვლავების კონცერტების სერია გრძელდება ის აგვისტოს მსმენელის წინაშე პოპ შემსრულებელი ჯესი ჯეი წარსდგება. მუსიკოსი ცნობილ ჰიტებთან ერთად სიმღერებს ბოლო ალბომიდანაც შეასრულებს მსოფლიო ტურნეს ფარგლებში საქართველოს ჯესი ჯეი მხოლოდ ერთი დღით ესტუმრება. უკვე ცნობილია რომ ახალი თაობის ერთ-ერთ საუკეთესო ვოკალისტად აღიარებული ბრიტანელი შემსრულებლის კონცერტზე მოხვედრა მელობანებისათვის ნამდვილი დღესასწაული იქნება. თათია ბუხრაშვილი კი ამბობთ. ცოცხალი შესრულების შემდეგ ვოკალით კიდევ უფრო მოიხიბლებით და კიდევ უფრო დააფასებთ არტისტს, რომელსაც 20 მილიონი სინგლი აქვს გაყიდული. ასიაფასებენ მუსიკის კრიტიკოსები ჯეისი ჯეის კონცერტებს. ქართულ მსმენელს ასეთი შესაძლებლობა 6 აგვისტოს მიეცემა. ცნობილი ბრიტანელი შემსრულებელი მსმენელის წინაშე ბლექსი არენას სცენაზე წარსდგება.